იქნება ერთ-ერთი პირველი პროექტი, როდესაც ვქვათ შინი მუშაობს სიმფონიურ ორკესტრთან ერთად და უნიკალური კლასიკოსების გია ყანჩელის, ხოაკინ როდრიგოს, მაიკ სტერნის, ჩიკორეას, მაილს დევისის მუსიკალურ თემებზე არის აგებული პროექტი, არის თავისთავად უნიკალური, რადგანაც ძირითადად როგორც მოგესალმებით შინი მაინც ფოლკლორულ ქართულ ფოლკლორზე იყო ორიენტირებული, ამიტომ ეს დიდი სიახლეა, დიდი სურპრიზია ჩვენელისთვის. რა თქმა უნდა, გამოიცემა ალბომი ჩვენთან ჩაიწერა ბრაუროკერს და 26 მაისს ეს კონცერტი უკვე იქნება საპრეზენტაციო კონცერტი აი ამ ალბომის გამოცემასთან დაკავშირებით, ეს იქნება ცენტრალური მოვლენა საქართველოს დამოუკიდებლობის დღისადმი მოწმობილ ღონისძიებებს შორის. გამოგიდგენთ შინის პროექტს სახელწოდებით არაჩვეულებრივი გამოფენა გამოთყდები და მითონ მოწონს ეს სახელი და ეს სახელწოდება იყო ძალიან ბუნებრივად გაჩნდა მუშაობისას როცა ჩვენ შევეხეთ ჩვენთვის უმნიშვნელოვანი ესეთ მარგალიტს რაც არის ანჩელის მუსიკა დაუმატებ ამას იმას რომ საოცარი მოთამაშეები იქნებიან ჩვენ გვერდზე ეს არის პირველ რიგში მიტყვი კახიძის ორკესტრი მაესტრო ვატო კახიძის მიმძღვანელობით ნინო ანანიაშვილის დასი ესეც საოცარი შანსი იყო ჩვენი თანამშრომლობის აი ამ ორ დიდ მოთამაშესთან. ბრენდი ადაპტაციაში ძალიან მნიშვნელოვანია აი ამ დიდი და საინტერესო ღონისძიების ნაწილი რომ გახდება და მონაწილე და სპონსორი რომ იქნება. ჯგუფშიდან დაკავშირებით მე არ ვისაუბრებ ჩემი მხრიდან უხერხულიც იქნება მათ წარმატებას საუბარი. ერთადერთ რამეს ვიტყვი რომ ისინი ახდენენ ქართული კულტურის ექსპორტს ფაქტობრივად მთელს ევროპაში. და დიდი მეც გამოთქვათ რომ ჩვენი კომპანიას ეს იქნება მეგობრობის დასაწყისი ჯგუფშიდან. Вара, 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 вара,